მოკლედ თითქმის დასრულდა 2019 წელი ქართული ფეხბურთისთვის. ბოლო სასიამოვნო ამბავი ის იყო, რომ ევრო 2020-ის პლეიოფის სავარაუდო ფინალს საქართველო თავის მოედანზე უმასპინძლებს, უფრო თამაშის დასამარცხებელია ბელარუსის ნაკრები. მოკლედ ამ თემაზე და ბევრ სხვა საინტერესო თემაზე გადავწყვიტეთ მოგვეწვიოთ სტუდიაში საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი. მე მას ახლა დიდი სიამოვნებით უმასპინძლებ და რამდენიმე კითხვასაც დავუსვით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. რა ვიცი, მე მგონი მოსალოცი ამბავია. ბატონო ლევან, ის რაც მოხდა ნიონში, არაფერი არ მოგვიგია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პაკოფილები დაბრუნდით იქიდან. ორი საქართველოს ნაკრები კიდევ ერთხელ შეახსენებთ, თუ გაიმარჯვებს პლეიოფს ნახევარფინალში იქნება ფინალის მასპინძელი. მოდი ცოტა მომავალში გავიხედოთ, მე ავლაპარაკო იმას, რომ საქართველო აუცილებლად მოიგებს გვინდა, მაგრამ აუცილებლად მოიგებს ევროპის ჩემპიონატის საგზურს. უბრალოდ მოდით წარმოვიდგინოთ, აი რაზე იმ შეიძლება მოხდეს იმ საღამოს თბილისში და აი რა განვითარება შეიძლება მისცეს იმ ყველაფერმა ქართულ ფეხბურთს, თუ ჩვენ მოიპოვებთ ევროპის ჩემპიონატზე თამაში. რამდენად არის ეს მნიშვნელოვანი, რა ბიძგი შეიძლება მოხდეს ქართულ ფეხბურთში აი ამ საგზურის მოპოვების შემდეგ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Ну, а ведь ალბათ ძნელად წარმოსადგენია, ვერ წარმოვიდგენ, ანუ რა შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ ეს მართლა ეს ჩვენი ყოლას და მათ შორის შემი და ყოლა თითეული მოქალაქის ამ ქვეყნის ოცნება ნამდვილად არის, რომ ჩვენ ასეთ დიდ ტურნირზე მივიღოთ მონაწილეობა. თუმცა იქამდე კიდე ძალიან ბევრი სამუშაოა გასაკეთებელი და კონკრეტულად მოდით მე ასე ვიტყოდი, რა საკურველია გეთანხმებით იმაში, რომ ის ანუ ის კენჭის ხე, რომელმაც განსაზღვრა ფინალური მატჩი საუნდა ჩატარდეს და ანუ ჩვენ გვერდგო პატივი, რომ ჩვენ ვიქნებით იმ შემთხვევაში. მე ვიტყოდი, რომ ჩემთვის ალბათ პირადად ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში და ჩემთვის ფინალი არის 26-ში. ანუ ის პირველი თამაში და მე მგონია, რომ ყველა განსაკუთრებით გუნდი და ფეხბურთელები ზუსტად ამ мотиваციით და ამ გზნობით უნდა იყვნენ, ვინაიდან დანარჩენი შემდეგში რა იქნება ეს უკვე ანუ შემდეგი საქმეა, მაგრამ თავარი არის 26-ის მატჩი. ჩემთვის პირადად ის არის ფინალი და მე მგონია, რომ მე მგონი არა დარწმუნებული რომ თითოეული გუნდის წევრიც ზუსტად ამ მიდგომით შეხვდება იმ მატჩს, იმიტომ რომ ის არის მართლაც ყველაფერი, რამაც შეიძლება ყველაფერი, ან მოდით ასე ვთქვათ, თუნდაც ის ნეგატიური წარსული და ასე შემდეგ, ყველაფერი რაღაცნაირად ხაზი გადაუსვას და ყველაფერი დაიწყოს ნულიდან ქართულ ფეხბურთში და აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, ამას გზნობენ ფეხბურთელებიც, ძალიან დიდი პასუხისგებლობა აქვს, გზნობ ჩვენც თითოეული ჩვენთაგანი და მიზანი გვაქვს ის, რომ სრულფასოვნად მოემზადოთ 26 თამაშისთვის. თავარია, რომ თითოეული ფეხბურთელი იყოს ჯამთელად, იყოს მზად და მე ნამდვილად მჯერავს, რომ ჩვენი გუნდი ნამდვილად მიაღწევს ამ წარმატებას. ჩვენ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით ჩვენს საუბარში, მაგრამ ნეკი მინდა გავიხსენო მარტში, სანამ შესაძლებელი ტურნირი დაიწყებოდა რამდენიმე დღით ადრე, აი ამ სტუდიაში მე გიმასპინძლეთ, თუმცა სხვა გადაცემა იყო ნაშვადღევი და პირველი თქვენ ფრაზა რაც იყო დელიგის მოგების შემდეგ, მე ძალიან მაინტერესებს, სად დგას ჩვენი გუნდი, რა დონეზეა ჩვენი გუნდი, ამას კარგად გამოაჩენ შესაძლებელი ტურნირი. აი ახლა შეგიძლიათ ვიპასუხოთ, რა დაგვანახა შესაძლებელი ტურნირი და მართლაც სად არის საქართველოს ნაკრები? დელიგა ჩვენ მოვიგეთ, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიოლად და აი შესაძლებელი ტურნირზე ისე თავი ვერ გამოვიჩინეთ. აი სად არის საქართველოს ნაკრები დღეს ის ევროპაში? კი ბატონო, ანუ ჩემი განმოსახედვით, ანუ მე ნამდვილად არ მჩვევია ის, ანუ ნამდვილად საკმაოდ კრიტიკული ვარ ამ შესარჩევის შედეგიდან გამომდინარე და თითოეული გუნდის წევრი საკმაოდ თვითკრიტიკული არის, ანუ მე ნამდვილად არ მაქვს იმის საფუძველი, რაღაც კმაყოფილების გზნობა მქონდეს და ნამდვილად უკეთესი მოლოდინი მქონდა და ვარ საკმაოდ კრიტიკულებიც. თუმცა რა საკვირველია, ხა შეფასება კონკრეტული დელიგის და ამ შესარჩევის, ხა გუნდების, ხა არც თქვენ გესწავლებათ, არც მე და ყველა მიცის, ანუ რა განსხვავება ამ გუნდებში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ნამდვილად არ მაქვს იმის საფუძველი, რომ იყო კმაყოფილი, თუნდაც რომ გიბრალტარს ორჯერ მოუვიდეთ. ანუ მე მაკლია ქულები, რომელიც ანუ ჩვენ თვლირო, თუნდაც იმ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობაშიც კონკრეტულ თამაშებს ხდებოდით, ამის შესაძლებლობა იყოს სამწუხაროდ, ანუ ვერ მოახდინეთ. ანუ ეს არის ნამდვილად, ანუ მე კრიტიკული ვარ კიდევ ერთხელ მეორე და ნამდვილად არმაძლებს იმის კმაყოფილების გზნობას, რომ რაღაც და არც მჩვევია, რომ რაღაც ანუ შევალამაზო ეს ყველაფერი. ანუ საკმაოდ კრიტიკულები უნდა ვიყოთ, ვინაიდან გვაქვს იმის ამბიცია, რომ თუნდაც ირლანდია იქნება, თუნდაც შვეიცარია, თუნდაც დანია, რომ ერთი თამაში მაინც მოახერხოთ და მოვიგოთ. თუმცა თუ ანუ ზოგადად თუ ავიღებთ ამ შესარჩევს, ალბათ რაღაც უნდა გავაანალიზოთ კონკრეტული თამაშები. ანუ მე მგონია, რომ იყო თამაშები, სადაც საკმაოდ ნორმალურად გამოვიყურებოდით.
თუ არ ჩავთვლით, ანუ ასე რომ ვთქვათ, დანიის გასვლით მატჩი იყო, სადაც ანუ ნამდვილად ძალიან სერიოზული პრობლემა იყო, მაგრამ იმ თამაშსაც თავისი პრობლემები ჰქონდა, ანუ შემოადგენლობის კუთხე ძალიან ბევრი დანაკლისი ჰქონდა და თუ არ ჩავთვლით გიბრალტარის მეორე მატჩს, რომელიც ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო, საერთო ჯამში ანუ შეიძლება რაღაც ეპიზოდები ვიპოვოთ, სადაც რაღაც პოზიტივი იყო, მაგრამ საერთო მთლიანობაში თუ ავიღებ შესარჩევს ისო მარტო ორი თამაში მოვიგე და ორივე გიბრალტართან, რა საკვირველია, ეს ჩემს კმაყოფილების გზნობას არმაძლევს და არც საფუძველი მაქვს რომ ვიყო კმაყოფილი. დიახ, ბატონ ლევან, მინდა კიდევ ერთ საკითხზე გკითხოთ. განსხვავებული შემადგენლობით თამაშა მაინც გუნდმა, როგორც დელიგა ერთა ლიგის, ასევე უკვე ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირი და ამის ძირითადი მიზეზი, რა თქმა უნდა, იყო ფეხბურთელების ტრავმები, რაც არის განუყოფელი ნაწილი სპორტის ამჩვენებელი გავეხსევით. თავარი ჩაკვეტაზე, თუმცა ერთ ფეხბურთელის გამოყოფა არ არის საჭირო, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ ოპტიმალური მაგალობით დაუხვდეთ ბელარუს თქვენი აზრით. დიახ, ანუ მე, ანუ თუ გახსოვთ ან ერთა ლიგის დაწყებამდე თქვი და დღესაც გავამეორებ, რომ ანუ ჩვენი მთავარი პრობლემა მარტის თამაშში არ უნდა ვიყოთ, ჩვენ თვითონ არ უნდა ვიყოთ და ეს არის ჩემს ყველაზე დიდი გამოწვევა. ანუ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ თუ იმ კონდიციაში შეხვდებით, როგორც ერთა ლიგის თამაშებს შეხვდით, მე დარწმუნებული ვარ, წარმატებას მივახცევთ. ჩვენ თვითონ არ უნდა გავხდეთ ჩვენი პრობლემას, თორემ დანარჩენი სიმართლე გითხრა, თუნდაც ის კენჩის ხა საჩატარდება ფინალი და ოღონდ ფინალში თუ გავალთ, იმ შემთხვევაში ჩემს მნიშვნელობა არ აქვს და ვისვე თამაშებით არც იმას აქვს მნიშვნელობა. მე მჯერავს ჩვენი გუნდის, ოღონდ მჯერავს იმ ფორმით და იმ კონდიციით, როგორც ვიყავთ. მოდით ორივე შესარჩევი შევადაროთ. ერთა ლიგას ქონდა სხვა დატვირთვა, იქ იყო სულ რაღაცა მინი ტურნირივით იყო, მოდით ასე ვთქვათ, ყოველ ორ კვირაში შემდეგ ვიკრიბებოდით კიდე თამაშები იყო და ანუ საერთო ჯამში ის გუნდი, ვინც ანუ ძირითადი ბურთი ყველა თამაშებში ყავდა, პლუს რასაკვირველია ჩაკვეტაც. ამ შესარჩევში ესეი არ იყო. თითქმის ყველა თამაში ჰქონდა პრობლემები, მაგრამ ის რომ ეხა მარტო ერთი ფეხბურთელის არ ყოფნა, რასაკვირველია, ეხა ჩაკვეტაზე ვიცით რა შეუძლია და ანუ რამხელა პოზიტივი იყო, მაგრამ საბედნიეროდ ასევე გამოჩნდნენ იგივე დავითაშვილი, სხვა ახალგაზრდები კვარაცხელია, რომლებსაც ანუ ასევე მომავალში შეეძლებათ რომ თავიანთი როლი ითამაშონ. ანუ ამ კუთხითაც გვაქვს რაღაც პოზიტივი, იმიტომ რაღაც ვიღაცის არ ყოფნა კონკრეტულ თამაშზე სხვას მისცა საშუალება რომ თავი გამოეჩინათ. ეს არის და ეს, ანუ განსხვავება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაყოფილი ნამდვილად არა ვარ, საკმაოდ კრიტიკული ვარ, მაგრამ რაღაც ზუსტად რომ გამოვიტანოთ რაღაც დასკვნა შინაარსი ამ შესარჩევის, ამას ანალიზი ჭირდება და უნდა შეფასდეს ეს ყველაფერი იმ კონკრეტული თამაშებიდან გამომდინარე და თავიდან რაც გითხარით, ანუ ნამდვილად მიუხედავთ იმისა, ვისვე თამაშები, ჩემთვის ეს არ არის. მე მჯერავს ჩვენი გუნდის, ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა ვიყოთ ყველა მზად. როგორც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, ალბათ ყველა ფეხბურთელის მდგომარეობა უნდა იცოდეთ და ჩაკვეტაზის მდგომარეობა აი ამ მომენტის ზოგორია, თუ შეგეძლოთ უთხრათ მაყურებელს. ამ ეტაპისთვის არის ის მდგომარეობა, როგორც უნდა იყოს, ანუ როგორც იყო დაგეგმილი, ანუ ოპერაციის შემდეგ ის პერიოდი, როდის იწყებს სირბილს, როდის იწყებს ბურთი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ანუ ეს ნორმალურად მიდის ეს პროცესი, სავარაუდოდ ეხა უკვე როდის შევა სათამაშო, ანუ თამაში როდის მიეცემა საშუალება იქ თამაშიც იცით რომ იქ ორთაბძოლებია, ის არის, ანუ ეს ყველაფერი რაღაც დროს, ანუ ფორსირება არ არის საჭირო მოგონებს, რა თქმა უნდა. ხო, და ასე ვთქვათ, ანუ აღარ დაუბრუნდები იმას, რომ თავიდანვე პრობლემა იქნა იქ დაშვებული და ანუ უფრო ადრე უნდა გაკეთებულიყო ეს ოპერაცია, მაგრამ ანუ ის რომ ეხა მარტის თამაშებისთვის ფეხბურთელი იყოს მზად, ამის დრო არის და პლუს დამატებით ის რომ ანუ იცით რომ ანუ იანვარში თუ ანუ ზამთრის პერიოდში მოსამზადებელს გაევლის, ჩაულებრივად ეს თამაშებიც ექნება, ანუ ისე მიდის როგორც უნდა იყოს ტრამვის შემდეგ, ასე რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავიდა გიორგი ჩაკვეტაძე, წესით და რიგით უნდა იყოს სათამაშო ფორმაში. თუმცა ანუ არის სხვა გამოწვევებიც იცით რომ ანუ ეს ის პერიოდია მარტის თამაშებისაც, ბევრ ჩვენ ფეხბურთელს ანუ სეზონი დაწყებული არ აქვს, უკვე ახალი დაწყებული აქვს და ანუ ზუსტად ამას გულისხმობ რომ ანუ ეს ისეთი თამაში არის რომ როგორ გითხრათ, ანუ თითეული ფეხბურთელს არ ამგონია რაღაც მოტივაცია ჭირდებოდეს, ანუ ამას დიდი მოტივაცია როცა იცი რომ შენ აი რა ვიცი ისეთი რაღაცის გაკეთება შეგიძლია ამ ქვეყნისთვის და ამ ფეხბურთისთვის, რომელიც მე მაგალითად სამწუხაროდ ვერ შევძელი ეს და დღემდე ეს ჩემი ყველაზე დიდი გულის ტკივილი არის და ამ ფეხბურთელებს აქვთ იმის საშუალება რომ ნამდვილად ჩემნაირად, როდესაც კარიერას თავს დაასრულებენ, არიგზნონ თავს. აუცილებლად უნდა გესვათ ორი კითხვა, ჯერ ერთ მეორე კითხვაზეც გადავალ, რომელიც მაყურებელს მე მგონი ყველაზე მეტად აინტერესებს. პირველი ვლადიმერ ვაისის კონტრაქტის შესახებ და ვლადიმერ ვაისის მომავალი შესახებ საქართველოს ნაკრებში. ანუ არის რაღაც ჭორები თითქოს
შეიძლება მარტამდე სხვა მწვრთნელი გყავდეს, არის ეგეთი ვარიანტი? არა, კონტრაქტით, ანუ ზუსტად მარტის თამაშებამდე, ანუ ის არის ოფიციალურად ჩვენი მთავარი მწვრთნელი და შესაბამისად სხვა დანიშნულებს ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით. ის რომ ეხა მედიაში სულ ყოველთვის იწერება ვიღაცის ინტერესებზე, ეს ახალი არ არის, უყოველთვის იყო და ეხა ის რომ ვიღაცა ინტერესდება მწვრთნელით, ანუ კაი მწვრთნელია და იმიტომ ინტერესდებიან. ანუ შესაბამისად ჩვენთვის ანუ თემა დახურული არის, მწვრთნელსა კონტრაქტი ემზადებით მარტის თამაშებისთვის და ამაზე მეც ნამდვილად ვერაფერს. და მეორე საკითხი არის, სად გამართება თქვენს მიერ ახსენები 26 მარტის შეხვედრა, თითქოს ბათუმ სტადიონი ახალი გახსნილი იქნება და არის შანსი რომ ჩატარდეს იქა. თუ თბილისში, სადაც გაცილებით ორჯერ მეტი ტევადობა და უფრო მეტი და მე მგონი მაყურებლის მუხტი თბილისში მეტი იქნება. არ ვიცი, ეს საკითხი თან გაიჟღერა. რა საკურველია, ეს ისეთი თამაშია, რომელსაც თუნდაც დინამო არენას 50000 კაცზე ადამიანზე მეც იქნება სრული სტადიონზე. რა თქმა უნდა. რა ესო და შესაბამისად შეიძლება ეს რაოდენობა რაც არ იყოს საკმარის, თუმცა ეხა 20000 და 50000 შორის განსხვავებას მე ვხვდები რა არის. უბრალოდ რა საკურველი ეს, ანუ მოდით ასე ვთქვა, ეს თემა ჯერჯერობით ანუ ისე ღია არის, მე ანუ ჩემი სრული გამოხატი და ნამდვილად გამიხარდება თუ ესე მოხდება. თუმცა ზუსტად ვერაფერს ვერ ვიტყვი, იქიდან გამომდინარე სტადიონიც ანუ მშენებლობის პროცესში არის, დანამდვილებით რაც შემიძლია ვთქვა, რომ ამ პერიოდისთვის ბათუმის სტადიონი მზად იქნება. შესაბამისად UEFA-ს განაც გჭირდება ჩვენ თანხმობა, ვინაიდან ეს წინასწარ გააცნო UEFA-ს რომ ეს სტადიონზე მასპინძლ უნდა შეფასდეს მით უმეტეს როცა მშენებლობის პერიოდი მიდის. აქედან გამომდინარე თემა ანუ ჯერჯერობით ღია არის, ვერ გეტყვით. ნამდვილად უბრალოდ ანუ მე როდესაც ამ თემას შევეხე და ვისაუბრე და კითხვა იქნა დასმული, ჩემი ანუ მოსაზრება ვთქვი, რომ ანუ გამიხარდება თუ მოხდება ისე, რომ თუნდაც ამ შემთხვევაში პირველ თამაშს ვითამაშებთ ბათუმში. ანუ საბოლოო ჯამში ალბათ თუ ისე დაალაგდება ყველაფერი, რომ ფინალიც გვექნება, ნამდვილად არ მგონია, რომ ცუდი იდეა იყოს ერთი თამაში ბათუმში და მეორე თბილისში. თუმცა კიდე ერთხელ ვიმეორებ, ხა არ მინდა ამ ჩემმა საუბარმა რაღაც კიდე ის გამოიწვიოს. მე უბრალოდ ჩემი პოზიცია დავაფიქსირე და სურვილი, რომ გამიხარდება დანარჩენი, უნდა დაველოდოთ ახლო მომავალში ალბათ გადაწყვეტა რეალურად სად იქნება. დაი განსხვავებით მატჩებამდე რამე საწვრთნელი შეხვედრა ხომ არის გეგმება თუნდაც რომელიმე კლუბთან ან რაღაც ისეთი? დიახ, ანუ ამაზე არის საუბარი, მუშაობაც არის, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეხა იცით, რომ ყველა ფეხბურთელი ანუ თავის კლუბში არის, კონტრაქტები აქვს, ზოგ ჩემპიონატი დაწყებული აქვს, ზოგ მოსამზადებე პერიოდშია, მარტივი ნამდვილად არ იქნება ამ ყველა ძირითადი ბირთვის შეკრება და მომზადება, თუმცა საუბარი იმაზე, რომ ეს მოხდეს, ნამდვილად გვაქვს და მუშაობთ ამაზე, რამდენად რეალური იქნება არ ვიცით, იმიტომ რომ პრობლემა კიდე ისაა, რომ 26-ის თამაშამდე, ანუ დაახლოებით თუ არ ვცდები 22-ში, 23-ში, ანუ ბევრ ჩემპიონში ტურები მიდის, ანუ ფაქტიურად თამაშამდე 2 დღით ადრე გიწევს შემფეხბურთელების ჩამოყვანა, რაც პრობლემაც არის, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ნუ ხშირ შემთხვევაში პირიქითაც მუშაობს ხოლმე. გახსოვთ, თუ გახსოვთ ყაზახეთთან როცა ქონდა პირველი თამაში, ანუ მათ ჰქონდათ ამის საშუალება და 2-3 კვირით ადრე ემზადებოდა ეს გუნდი, ჩვენი 3 დღე შევიკრიბე, ჩავედი და თამაში მოვიგეთ. ანუ ეს წინასწარ ვერ განსაზღვრა რომელი უკეთესი არის. რა შეიძლება ეს დიდი ხანი გუნდის ერთად ყოფნაც, ანუ ზედმეტი დატვირთვაც იყოს ფეხბურთელების, თუმცა პლუსიც აქვს იმით, რომ რაღაც შეთამაშების და რაღაც საშუალებას გაძლევს. ამიტომ არ არის ადვილი სიტუაციაში არა ვართ, მაგრამ იმას გიდასტურებთ, რომ ამაზე მუშაობ და შესაბამისად თუ იქნება ამის საშუალება, ნამდვილად გაგვიხარდება, რომ რაც შეიძლება დიდი ხნით ანუ შევკრიბოთ გუნდი თამაშამდე. მაუწყებლად გარდა ამისა, ბატონ ლევან, მე გაკითხოთ იმაზე, რომ ახსენეთ თქვენ, რომ ევროპაში მიდის ამ დროს ტურები, თუმცა ვიცით, რომ MLS-ში არ არის ამ დროს საერთო თამაშები და ვიცით, რომ ნაკრების ორი ლიდერი თამაშობს MLS-ში. რა არის აი გეგმა ამ ორი ფეხბურთელის კუთხით? მათი ფორმის შენარჩუნებისთვის ესეც რა თქმა უნდა დასახული იქნება. დიახ, ანუ თავისთავად, ანუ ეს თემაც, ანუ ღია იგივე ვაკოს და გურამის თემა, იქიდან გამომდინარე, რომ შესაბამისად შეიძლება ჩემპიონი დაწყებული არ არის, მაგრამ მოსამზადებელს იწყებენ იანვრიდან უკვე და ანუ გასაგებია, რომ ის კონდიცია შეიძლება ფეხბურთელს არ ქონდეს, მაგრამ ეხა ანუ მაგიტომ თქვი, რომ ანუ ცალკეურად ინდივიდუალურად ყველა კლუბთან ჩვენ მოგვიწევს მუშაობა. სადღაც შეიძლება გამოგვივიდეს ის, სადღაც როგორც თქვით, ჩემპიონატია და ტურია და შეიძლება ანუ არ გამოვიდეს, სადღაც ანუ ეს მუშაობას ანუ ვიწყებ, დაწყებული არის და ინდივიდუალურად ყველა გუნდთან გვექნება. ეხა იმის გარანტიას ვერავინ ვერ დავდებთ, რომ მესმის ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ეხა მათთვის თავისი ინტერესია და თავისი საკითხი უფრო წინ დგას. მაგრამ ნუ გვაქვს კლუბებთან ის კომუნიკაცია, რომ მათაც გაითვალისწინონ თუ რა მნიშვნელობისაა ჩვენთვის ეს მატჩები და იმედი მაქვს, რომ რაღაც ისეთ შედეგამდე მივალთ, რომ ანუ სრულყოფილად მოემზადებით 26-ის თამაშამდე. Ну, ასაკობრივ ნაკრებებზეც უნდა კითხოთ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, 30 წლამდელთა ნაკრებზე და იმ სკანდალზე, რომელიც მოხდა სლოვაკეთში.
ჩვენ ნაკრების თავარმა მწვრთნელმა ახსნა თავისი საქციელი და გამარტებაც მიცა, მაგრამ მე მგონი UEFA-ს ნაკლებად უნდა ანაღლებდეს აი ეს საკითხები და აი რას აპირებს UEFA-ს თქვენი დამოკიდებულება იმ ინციდენტზე, რაც მოხდა სლოვაკეთში და საერთოდ ჩვენი ნაკრების თამაშიც მინდა პრინციპში UEFA რას აპირებს ნამდვილად ანუ დღეს პასუხი არა მაქვს, არ გვაქვს არანაირი ინფორმაცია და არ ვიცით შესაბამისად ეხა რაც მოხდა რასაკვირველია ეს გარიდან სანახავი ნამდვილად ანუ სასიამოვნო სანახავი არ იყო მეც გახდით იმ თამაშზე და ვიცი ზუსტად რამაც გამოიწვია გიას ეს რეაქცია ეხა ნამდვილად არჩევი ამ ადამიანს გავსი რეაქცია უბრალოდ ნამდვილად მიუღებელი იყო მოწინააღმდეგე გუნდისგან ის ქმედება რაც ჩვენი ფეხბურთელის მიმართ გამოიჩინა და შესაბამისად რეაქციაც ანუ გონია რომ იყო ისეთი რომელიც უნდა ყოფილიყო რასაკვირველია ხა შეიძლება იქ ბოლოს საჯის მიმართულებით გადაჭარბებული იყო და შეიძლება ეს ზედმეტი იყო და არ იყო ეს საჭირო მაგრამ ხა რეაქცია რო ჩვენი მხრიდანაც იყო მიმაჩნია რომ ანუ სწორი იყო, თუმცა რაღაცა ზღვარი არსებობს და ამას არ უნდა გადავიდეთ მე ამ შემთხვევაში საჯის მიმართ გულისხმობ, იმიტომ რომ საჯი იმ შემთხვევაში არაფეშუაში არ იყო, ეს იყო მოწინააღმდეგე გუნდის და მათი მწვრთნელის მხრიდან ის რეაქცია ჩვენი ფეხბურთელის მიმართ. საერთო ჯამში რასაკვირველია სასიამოვნო არ იყო, თუმცა როგორც გიამაც ახსნა და მეც რაც ჩემი თვალი დავინახე, ანუ რეაქცია რაც მოყვა გასაგები არის და ანუ თავი შეკავება. ხო, ანუ ძალიან ძნელია ეხლა თან იმ ემოციურ ფონზე თამაში მიმდინარეობდა, ვაგებდით რაღაცამ დაძაბულობა იყო, ეხლა ადამიანები ვართ ყველა და გვესმის ეს ყველაფერი. რაც შეეხება თამაშებს, მე მგონია რომ ძალიან დასანანი მარცხები განვიცადეთ და უბრალოდ გურდასწყვეტი იყო ის რომ გუნდმა და ფეხბურთელებმა რაც იშრომეს და გააკეთეს ეს შედეგში არ აისახა და ანუ ქულებში არ აისახა რა ძალიან სამწუხაროა და ამ გუნდსაც ჰქონდა თავის პრობლემები იგივე ბევრი წამყვანი ფეხბურთელი გვაკლდა თუმცა მე მგონია რომ ღირსეულად და ორი ძალიან რთული მატჩი ითამაშა თუ იმას ჩავთვლით რომ სულ რაღაცა ორი დღიანი შუალედი იყო ძალიან ღირსეულად ითამაშეს და მე მგონია რომ ამ გუნდს ნამდვილად აქვს პოტენციალი და განსაკუთრებით იმ კუთხით აქვს პოტენციალი რომ ნამდვილად ფეხბურთელებს აქვს ეს რესურსი რომ მომავალში ეროვნული ნაკრებები შეესწონ ძალიან დიდი მადლობა კითხები ძალიან ბევრი ჰქონდა მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის გაკეთებით და პრაქტიკულად ამოიწვია კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში გამარჯვებისთვის